ჩემი დამიგო. რა თქმა უნდა მიხარია და გამოვედი ეხლა მეტი შენ არ ვიცი, მაგრამ მართლა მიხარია რომ გამოვედი, იმიტომ რომ ყოველდღე ოთხ კედლებს უყურებდი და რა თქმა უნდა ეხლა ტანჯველია როცა ოთხ კედელს უყურებ და სხვა არავინ არ ყავს საკანში. ვაიმე შენ გენაცვალე. ამ მას მკითხავ. გასახარია როცა ციხიდან გამოდიხარ. ყველა ადამიანს მხარს უჭერ, ყველა სინდისის დაკავებულს, სინდისი პატიმრებს უფრო სწორად მხარს უჭერ. ყველას უსურვებ მალე რომ გამოვიდეს ციხიდან, არავის არ უსურვებ ასეთ რეჟიმში ყოფნას, რომ იმსახურებდნენ არასამართლიან სასამართლოს დროს გასამართლებას. მოდი ბიჭო, შენ შაგეხუტე. როგორ ახ? დავით. გამარჯობათ ყველას. მადლობას გიხდით მობრძანებისათვის, მხარის დასაჭერად. ყველას მადლობას გიხდით. მოხვედი შენ. რამდენი ხანია ციხეში ვნატრობდი ერთი 100 გრამი და დამალე ვინ ეს? რატო არ მე? აუ როგორ მომნატრებია ეს გემო. ალო ბები რა შვები როგორ ხარ? რა ვქნა ბები ასენი ხმარ აღარ მგონი ასე თუ გინდა მოვხვდე ბებია. არ ინერვიულო მალე ჩამოვალ შენთან. გეიხარეთ ბები აღმერთით კარგად იყავით ბები. აიხარეთ. ჯერ რა თქმა უნდა ცოტა დავისვენებ. ჩემ ოჯახის წევრებთან ერთად გავატარებ დრო და რა თქმა უნდა მეც ხალხის გვერდით დავდგე რა. ისევ რუსთაველზე გიხილავ. რა თქმა უნდა შეიძლება პოლიტიკაშიც მოვიდე. რა თქმა უნდა ეხლა იმის დრო არ არის რომ აი ყველა მოხუც ადამიანს და ყველა დაცულ ადამიანს პატივსცემ, მაგრამ ეხლა ის დრო არის, ეხლა ის მომენტი არის რომ ახალგაზრდებმა გამოვიდნენ და ახალგაზრდები მოუვიდნენ. გილოცავ, შორენა, გილოცავ ყველაფერი. ჩვენგანაც მილოცავ. ყველას გარდა კაც არ იყავ გილოცავ. მე რა თქმა უნდა ეხლა ვიყავი იქ და დავაზიანე, მაგრამ ვამაყობ რომ ხალხის გვერდით ვიდექი რა. ვამაყობ იმით რომ ყველას გვერდით ვიდექი და სხვაგან მარტო არ ვიდექი რა. უკან არ ვიდექი. მე ეხლა ისეთ ჯოჯოხეთი გამოვიარე, რომ რა ვთქვა, ჯერ აი პატიმარმა რო თქვა, რომ იმას უყური საჭმელში ის იყო რა. მე არაერთხელ მიჭამია ტარაკნიანი საჭმელი მერვეში რა. მაგას დავაფიქსირებ, იმიტომ რა იცი, ბევრჯერ მიჭამია, ერთხელ ვაფშე რამის კბილი მოვიტეხე, კენჭი შემხვდა რა. ტარაკნებიც იყო, ჭიანჭველებიც იყო, თან რო უყურებდი რომ საჭმელს როგორ არიგებდნენ, ზემოდან სულ მტვერიდან გავიცვიო და ისე არიგებდნენ, ისეთი ის იყო რა. და სულ ზემოდან საჭმელს ეფარა ხან ბუზები, ხან ტარაკნები, ხან ისენი. ბარგი გამომატანინებ და იანვრის მოყოლებული კაც თვალით ადამიანი არ მინახია. ოთხ კედელში არის ჯოჯოხეთი რა. არავის არ უსურვებ ოთხ კედელში ყოფნას რა. გაუმარჯოს დამოუკიდებელ საქართველოს ყველა სინდისის პატიმარი გარეთ..